ამიგერომ ახასთან კრება დღეს ახადარებდა შეკრებას რათა გამოეხატა თავის დამოკიდებულება იმასთან დაკავშირებით რომ აფხაზეთის ხელისუფლება არის შესაცვლელი და ისინი ითხოვდნენ რიგგარეშე არჩევნებს ეს არის სულიად უწყინარი ლეგიტიმური მოთხოვნა და ნამდვილად არ ველოდი დღეს რომ აქ შეიკრებებოდა მომიტინგეებზე ბევრად მეტი საპატრულო პოლიციის ოდენობა და ისინი აი ესეთ უხეშ ხერხებს მიმართავდნენ რომ არ აკვირვინებენ აი ყველას სამშენებლო ღობეზე რაც ნებადართული არის მუნიციპალიტეტის დადგენილებით ეს უკვე ნარმანიას დროინდელი დადგენილება მინდა გითხრათ მან პირადად დართო ჩვენს თანამოქალაქეებს ნება თავის მთავრობის გადაწყვეტილებით რომ სამშენებლო ღობეებზე გაკრული იყოს ნებისმიერი პლაკატიან ბანერი აქედან გამომდინარე ისინი არ ყვევენ კანონს და მეუბნებიან რომ სხვა აქტით ეს არის აკრძალული მას მე ვკითხულობ სად შეიძლება ადამიანმა გამოხატოს თავისუფლება დაიკმაყოფილოს ეს თავის მოთხოვნილება და გამოხატოს თავისი აზრები თუ ეს ყველგან არის აკრძალული ხეზე ნამდვილად არ შეიძლება რომ დავაზიაროთ მწვანე არის კერძო საკუთრების და ფასადებზე არ შეიძლება სამშენებლო ღობე არის ეს უწყინარი ადგილი რომ სწორედ აირჩია ზუსტად ახანდობა თბილისის მთავრობამ და სწორედ იქ შეიძლება მაგრამ ხედავთ ჩვენ ძალადობას ხედავთ აღკვეთას ამ მოქმედებისას ეს არის მიიღებელი შიშ საყავ შემყრობილი მიძინაივანის უბრალოდ ხელისუფლება და ეშინია ყველაფერს დევნილებსაც ეშინია და აი ამ აფხაზთაკებსაც ეშინია და სამი ადამიანი ერთად რომ შეიკრიბება როგორც ეს მიყურებს იქ ზემოდან და ეშინია რომ დაინახოს სამი ადამიანი ერთად შეკრება.